გამარჯობა ჩემო კარგებო, აქ ეს პიონიო გახლავთ პეტროფი. აგერ პეტროფი აწერია, აგერ ხედავთ. ძალიან კარგი ინსტრუმენტია, მაგრამ ოდევს აგერ ბატარიასთან, აგერ ოდევს ფანჯარასთან, დაიმართა რა, დაეშვა ჩაქუჩები, სულ ყველა დაშვებულები აბსოლუტურად და უკვე ყველა გადასაჭერებია. სიცხე არის პირველ ინტერეს მექანიკურია, ხეშია ყველაფერი ჩემო კარგო და ამიტომ თავისთავად უკვე გაფართო და ხემსაც სრუფებია შეშვებულები, არა შემთხვევაში არ უნდა ფანჯარასთან, არც ბატარიასთან, არც მზესთან უნდა იდოს სადღაც სხვა კედელთან. სხვა შემთხვევაში აი ახლა სულ ყველა გადასაჭერებია, შეიძლება ზოგიერთ უკვე გაფუჭებულია, მომზრვალია, შესაკეთებელია ჩემო კარგებო. ცალკე აი იმაზეც მოქმედებს, წყობაზე შეიძლება იმოქმედოს, წყობაზე, აგერ შეიძლება ხე გაფართოებული აღარ დაიჭიროს წყობა, ამიტომ უნდა მოუაროთ. არავითარ შემთხვევაში არ მოდოთ ბატარიასთან. კიდე ასევე ხდება, რომ ეს გასაწვედია ყოველ წელიწადში ერთხელ. ტვერით სავსეა, ეს უნდა ამოიყაროს, აქ პადოშკები უნდა ინახოს და შესაძლებელი გასაწმენის გახდეს ჩემო კარგებო. ნუ ეხლა ეს პეტროფია, კაი ინსტრუმენტია. ისე რომ შავი პიანოები და ასევე რო არის როინიშევის პიანოები პლასტმასებზე აქვს ნაწილები. ისინი საერთოდ როც დაუჭირო, გამოაკეთო, მაინც ვარდებიან, რომ ვერ სუნთქავს. ეს ხეშია პეტროფი და ეს გამოსწორდება, დაიჭირება და იმუშავებს, მაგრამ როინიშები არ სწორდება, გერმანულ პირებს პლასტმასებზე აქვს მექანიზმი. მეტი წლით და ამიტომ სულ ჩავარდნები აქვს შემოგარგებო. ისე რომ იცოდეთ პიანოსაწყობა, დამირეკეთ, კონსულტაციას უფასოდ გაგიწევთ, ჩვენი ნომერია 571 51 23 41. მუშაობთ ოჯახი, მამა და შვილი, გახლავთ ბერიძეები. ვაწყობ უკვე 37 წელია, ისე რომ მაქვს გამოცდილება დიდი, გვაქვს ჩვენი პატარა სამქრო, სადაც ვაწარმოებთ მექანიზმების შეკეთებას, რესტავრირებას, ასევე გარედან შეღებვას, ასევე ყიდვა-გაყიდვას, შემოწმებას, შემოწმების დროს აუცილებლად უნდა ნახოთ, რომ არ იყოს დარჩილული კლავიატურა, მექანიზმი, კლავიატურით, ასევე ეს მიჭედებული არ იყოს მომჭერები, ჩემი ვერბილი ბანკი ქვია ამას ყველაფერს, წყობა არის ეს, აი რას უნდა აიწყოს. ასევე დეკა უკანა მხრიდან შემოწმეს და ასევე დაგვირეკეთ 571 51 23 41. მადლობა ყურადღებისთვის.